თბილისში გაიმართა რესტორან ფენომენ ვინგსის საზეიმო გახსნის ცერემონია. ღონისძიებას ესწრებოდნენ ბიზნესის წარმომადგენლები, სპეციალურად მოწვეული სტუმრები და ადგილობრივები. გახსნის ცერემონია სიმბოლური ლენტის გაჭრით დაიწყო, რის შემდეგაც რესტორნის ხელმძღვანელობამ სტუმრებს გააცნო დაწესებულებაში შექმნილი გარემო და შეთავაზებული სერვისები. ღონისძიება გაგრძელდა საცეკვაო ნომრებითა და მუსიკალური პროგრამით. სტუმრებს შესთავაზეს სხვადასხვა სახის დესერტები და რესტორნის მრავალფეროვანი მენიუდან გამორჩეული კერძები. დღეს ძალიან კარგი სივრცე გაიხსნა თბილისში. ძალიან გვიხარია ამ სივრცის გახსნა. ჩვენი ბავშვები ღებულობდნენ აქ მონაწილეობას. კომპანიისგან გადაეცათ ბევრი საჩუქარი. გვიხარია ძალიან, წარმატებებს უსურვებთ ამ კარგ კომპანიას. კვების ობიექტი გაიხსნა დღეს თბილისში უგემრიელესი სამზარეულოთი. ჩემი კომპანია მუშაობს ტურისტების შემოყვანაზე სპარსეთის ყურიდან და ყოველთვის პრობლემას წარმოადგენს ჰალალ რესტორნების სიმცირე. ძალიან გვიხარია, რომ კიდევ ერთი ესეთი შესანიშნავი ობიექტი შეემატა ბაზარს და დარწმუნებული ვართ, რომ უამრავი სტუმარი გვეყოლება აქ. ხო, დღეს გაიხსნა ფენომენის პირველი ობიექტი. ეს არის ბრენდი, რომლის გახსნასაც ტურიზმის წარმომადგენლები სფეროსი ძალიან ველოდებოდით და ძალიან მიხარია, დამფუძნებლები არიან ჩემი კარგი მეგობრები, ძალიან პროფესიონალი ხალხი არის, ძალიან კარგია რომ საქართველოში არის, კარგი არის რომ ჰალალი არის და ჩვენი სტუმრები იმ რეგიონიდან, რომელიც მსგავსი სამზარეულოთი სარგებლობენ, მათ შორის ტურისტებიც, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მიმზიდველია, ძალიან მოეწონებათ. აღსანიშნავია, რომ ფენომენ ვინგსი მდებარეობს წერეთლის მეტროსთან დაახლოებით 5 წუთის სავალ მანძილზე, მისამართზე ნადირა ხოშარაულის ქუჩა ნომერი 28. რესტორანი სტუმრებს ყოველდღიურად 11-დან 22 საათამდე ემსახურება. აქ წარმოდგენილი ყველა კერძი სრულად შეესაბამება ჰალალის სტანდარტებს და მზადდება პროფესიონალი შეფ-მზარეულების მიერ. უახლოეს დღეებში ფენომენ ვინგსი გეგმავს მიტანის სერვისის ამოქმედებასაც. გარდა ამისა, რესტორანში მოწყობილია ბავშვებისთვის სპეციალური გასართობი სივრცე, რაც მშობლებს საშუალებას აძლევს შვილებთან ერთად კომფორტულად გაატარონ დრო. დამატებითი ინფორმაციისთვის დაუკავშირდით ნომერზე 551 78 55 58.